машина, било да ги там кој ми тоа, како ја ке тема галакши, ке тема да сакма од кој ми ја... Иха, ра ке тема, вато ноги рады, дуда мацкеби е, прашени чири ме, ра дуда мацкеби е, тра ке тема има. Та, ја ке радам, дас, ра ке тема галакши, да. Ке тема да, ке тема. Ра ке тема, ра, митхар, ке ти, митхар. Е, ми ја. Ај, ке ти тхеби, ра, та, стабили га амтваре, хо? Стабили га, гзелдеба. Гзелдеба. Ай, хле, ик рады, угорари, га ке тебу, ик хат, шесули да, нанахи, га. Ра стандартებს აქ მაყოფილებს ის იკავორი მდგომარეობა? ან საშხაპე, ან ის გასახელი, ან იქ მომონი ის არაფია. კაბინეტები ან აი თუ აქ მაყოფილებს, ერთხელ მაინც შესულ ხარ? ა? აი კეთდება რო ლაპარაკო. დაჭერდი მაინც ხარ? კეთდება სახელი აქ. ჯო, რა ფერ კეთდება? რა გინდა ყველაფერი უხარის კეთდება და სტანდარტებს არ ეკონდება რა ის კეთდება. ჩაერიო, სანამ ეს ფეგუბი შეიძლება რომ არ მოხდეს ფოთის სტადიონის მიღება ჩაბარება. აგერ ზანდელი კოლეგები გთავაზობთ, კიდე და საზოგადოებას აი და კიდე ჟურნალისტებს დაუძახეთ, როგორ თქვენგნება, აქედან წავიდეთ და მივიდეთ და ნახოთ ის რა ხდება. კიდევ ერთხელ გეუბნებით, არ არის ჩემი მე არა ვარ პროფესიონალი, არ მაინტერესებს პროექტანტის შეცდომა იქ თუ პროექტი დაბა გააკეთა წესიერად და შენებებმა ნორმები ვერ დაიცვა. არ მაინტერესებს იქ არის სერიოზული პრობლემები, ვისი ჩაბარებაც არ შეიძლება. წავიდეთ და ნახოთ თქვენ თვითონ ნახავთ იქ რა ხდება. არ მინდა ხო უხერხულად არ მოყვები იქ რა ხდება რა. წამოგზავნით და თქვენ თვითონ ნახეთ. არ ვახსენე ბატონო, რომ ვარ შოუს, მაგრამ აუცილებლად მოხდებით ვასიკო შოუში იქ ისეთი რაღაცები ხდება. წავიდეთ, ხელი შეუწყოთ იმას, რომ უკვე ოჩებო შეიძლება ეს პროექტი. კიდე ერთხელ შეცვალე ბატონებო და როგორ მოიყვანეთ იმ სტანდარტებამდე საქართველოს ჩემპიონატს მე თვითონ დააკმაყოფილებს რა. ზუსტად რა არის? სველი წერდი. ხო და აქედან უნდა უღოთ. სველ წერდილს. ხო? სველი წერდილია, ხე ხანჯიდან უნდა უღოთ კაცო. სველ წერდილში რო შევა ადამიანი. ესე იგი მოარიყოთ. და რიქში უნდა ჩადგეს ფეგურთელები აქ, ხო? არა, დამატებით. ფერტმენი კაცი? დამატებით. უნდა ჩადგეს. დამატებით უნდა გაგეთეს შემდეგი ისე. კაშკაბები. დამატებით უნდა გაგეთეს ზედმეტი ეს არის ევრო სტანდარტი, ხო? ანუ ეს არის ფიფა სტანდარტები ჩადება ეს ხო? ბატონო, არის მოუშერები და რაბილიანებს შეიძლება. მე ვერ ვიმართები. აი ისე მაგარ მოგულული. რა არის ეს რა? საშხაპი, აი ეს იქეთ არის საშხაპი. საპონი უნდა წაისვა აქ და აი გასრიალდე უნდა და შესრიალდე იქ. შენ ეს რა მოჩერდება? შენ რა მოჩერდება? მაგრამ აი ეს პლაზმა შენ შეიძლება არ ჯდება სტანდარტი. ეხლა ეს ყველაფერი გამოსანგრევი, გასაწევი, გამოსაწევი. ერთი და იგივეს გაკეთება რამდენჯერ შეიძლება. მავნებლობა, ამაზე მეტი მავნებლობა არ შეიძლება. ეს არის ღალატი.